უკვე ოფიციალურად გადაწყდა, რომ ქართველი სპორტსმენები სოჭის ოლიმპიურ თამაშებში მიიღებენ მონაწილეობას. ოლიმპიურ კომიტეტში სხდომა დაახლოებით 2 საათის წინ დასრულდა. შეხვედრას დავით კაკულიაც ესწრებოდა. დავით, რამდენად ერთსულოვანი იყო ეს გადაწყვეტილება, გამოითქვა საწინააღმდეგო მოსაზრებები? Георгий, საწინააღმდეგო მოსაზრებები თითქმის არ გამოთქმულა და 57 დელეგატმა ერთსულნად დაუჭირა მხარი გადაწყვეტილებას, რომლის თანახმადაც ქართველი სპორტსმენები გაემგზავრებიან სოჭის ოლიმპიადაზე, რომელიც გაიმართება 2000 მომავალ წელს თებერვლის თვეში. Რაც შეეხება თავად სხდომას, სხდომის მიმდინარეობის დროს იყო რამდენიმე გამოსვლა სხვადასხვა ფედერაციების წარმომადგენლების, მათ შორის ფეხბურთის ფედერაციის წარმომადგენლის, როგორც ზვიად სიჭინაომ ჟურნალისტებთან საუბრის დროს განაცხადა, ეს საკითხი შეიძლება გადაჭრილიყო ორგვარად, ანუ თუ ხდებოდა ამ საკითხის პოლიტიკურ ასპექტში განხილვა, მაშინ ეს უნდა განხილულიყო სხვა წრილში, ხოლო რაც შეეხება თავად სპორტულ მხარეს, ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის განცხადებით ქართველი სპორტსმენები არ უნდა დაზარალდნენ პოლიტიკური მოტივების გამო. Მე არ ვცნობ რუსეთს და წინააღმდეგა ვარ, მაგრამ რა დააშავა სპორტსმენმა? შანსი არ არის, მთელი ცხოვრება ემზადება იმისთვის, რომ მიიღოს მონაწილეობა ევროპის ჩემპიონატში, მიიღოს მონაწილეობა ოლიმპიურ თამაშებში, ამიტომ საერთოდ არ უნდა იყოს ლაპარაკი ამაზე. ჩვენ ერთხელ უნდა გადავწყვიტოთ ერთი რაღაცა: პოლიტიკა და სპორტი ერთად არის თუ არა? Თუ ჩვენ მაგაზე ვიფიქრებთ, ანუ კანადამ, ამერიკამ უარი თქვა, მაშინ ჩვენს ვიტყვით. რატომ? ჩვენ რა ვართ, მაგათი მოტოციკლეტის კალიასკა ვართ, გვერდით? Თუ ჩვენ ვართ ქვეყანა. Тема არის ძალიან ძნობიერ, ეს ყველა ქართულა კარგად ვიცით, ეს გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი ქვეყნის რეალურად 20% ოკუპირებულია და ეს მოხდა უახლოეს პერიოდში. ერთი შემიძლია დავაფიქსირო, რაც კაფეოთ შეიძლება გამოიყენოს ჩვენმა ოლიმპიურმა კომიტეტმა, სახელმწიფომ, აქ მოუთხოვოთ რუსეთის ფედერაციას იმ 6-პუნქტიანი შეთანხმების დაცვა, რომელიც კარტელით არის განსაზღვრული, გამომდინარე იქიდან, თუ ეს რა თქმა უნდა ინვალიდებულებს აიღებს და არ დაარღვევს კარტელიდან გამომდინარე ამ პუნქტებს, რა თქმა უნდა მონაწილეობის არ მიღებას აზრი არ აქვს. თავად ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი და სხვა წარმომადგენლები კმაყოფილები არიან გადაწყვეტილებით, რომელიც იქნა რამდენიმე საათის წინ მიღებული საქართველოს ოლიმპიურ კომიტეტში. როგორც ოლიმპიურ კომიტეტში აცხადებენ, 7 მაისს იწურებოდა ბოლოა და პასუხი ქვეყნისა მიიღებდა თუ არა ის მონაწილეობას ოლიმპიადაში და სავარაუდოდ ორ შაბათს უკვე საქართველოს ოლიმპიური კომიტეტიდან ლოზანაში მსოფლიო ოლიმპიურ კომიტეტში გადაიგზავნება საბუთი იმ შესახებ, რომ საქართველო მიიღებს სოჭის ზამთრის ოლიმპიადაში მონაწილეობას. ყველა წევრი და ხმისუფლებით მის იყო თანხმობა მის არანაყოფიან წინააღმდეგი. ჩვენ ეს ფაქტია, ჩვენ ახლა უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ ეს საკითხი კი შეიძლება არ დამბერღოთ ეს რიგში, მაგრამ დღევანდელი მდგომარეობა გამომდინარე, რომ არის საზოგადოებაში აზრთა სხვაობა. არ იყო პოლიტიზირებული. Мне мимачнее, что аргументы, которые сейчас გამოსულები бы საუბრობდნენ, დაკავშირებული იყო მსოფლიო ფოლდ ოლიმპიურ მოძრაობასთან, დაკავშირებული იყო სპორტსმენებთან, რომლებიც მან უნდა მიიღონ მონაწილეობა ოლიმპიურ თამაშებში. Эти аргументы, რომელიც არის დადგენილებაში მოყვანილი, სრულად ასახავს საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის ქარტის პრინციპებს და ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის წესდებას, მონაწილეობა არ მონაწილეობას. საქართველოს ოლიმპიურ კომიტეტში მიღებული გადაწყვეტილება უკვე გახდა განხილვის თემა ქართველი პოლიტიკოსებისთვის. საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები ამ გადაწყვეტილებას მიესალმებიან, ხოლო როგორც დღეს რუსთავ იორთან საუბრის დროს საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენელმა გოგა გაბაშვილმა განაცხადა, ქართულმა მხარემ უნდა გაითვალისწინოს მთავარი მომენტი ის, რომ ეს ოლიმპიადა ტარდება საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიასთან ძალიან ახლოს და ამ ოლიმპიადის ინფრასტრუქტურისთვის იქნა გამოყენებული ის სამშენებლო მასალა, რომელიც მოპოვებული იქნა ამ ოკუპირებულ ტერიტორიაზე. Მე მივესალმები ოლიმპიური კომიტეტის გადაწყვეტილებას, მე ზუსტად ამ აზრზე ვიყავი და მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი ქართული საზოგადოების უდიდესი ნაწილი შეიძლება პირდაპირ თქვას, რომ მომხრია მონაწილეობა მიიღოთ სოჭის ოლიმპიურ თამაშებში. იმდენად რამდენადაც ჩვენ არ გვინდა, რომ ჯერ ერთი პოლიტიკაში იყოს სპორტი ჩარეული და არ დაზარალდეს ქართული სპორტი და ჩვენი ქართული სპორტის მომავალი. უშუალო მეზობელი სოჭი არის აფხაზეთის, ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიის, აბსოლუტურად უკანონოდ ხდება ჩვენი ტერიტორიის ათვისებაც ოლიმპიადისთვის მზადებაში, აბსოლუტურად თავხედურად ხდება დაწყებული ბუნებრივი რესურსებით ეს გამოყენება აფხაზეთის. ძალიან დიდი დისკომფორტი ექნება მე დარწმუნებული ვარ საქართველოს დელეგაციას.
ამ დროისთვის სოჭის ზამთრის ოლიმპიადაზე მონაწილეობისთვის ლიცენზია აქვს აღებული ერთადერთ ქართულ მოთხილამურეს. ოლიმპიური კომიტეტი ვარაუდობს, რომ კიდევ 4 ქართველი სპორტსმენი მიიღებს საგზურს იმისთვის, რომ სოჭის ზამთრის ოლიმპიურ თამაშებში მიიღოს მონაწილეობა.